ვთხოვოთ ბატონ გიანსიანს შემოგზანდეს დარბაზში თუ უკვე მოგზანდა გიანსიანი გახლდათ 2008 წლის აგვისტოში 16 აგვისტოს ომი ახალი დასრულებულია ხაიში ეს არის ზემო სვანეთის ერთ-ერთი სოფელი სატყეო დეპარტამენტის იქაური განყოფილების ხელმძღვანელი მოგესალმებით ბატონო გია დაბრძანდით მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის ჩვენც მოგესალმებით ბატონო გია თქვენ წინ გიდევთ დოკუმენტი რომელსაც ალბათ გაეცანით უკვე სამდივნოსთან ერთად ეს არის გაფრთხილების ტექსტი სადაც წერია რომ კითხვებზე უარიან პასუხისთვის თავის არიდება ან კიდევ განზრახ-ცრუახს და განმარტების მიცემა კომისიისთვის ისჯება სისხლის სამართლის წესით თუ თქვენ ამას გაეცანით და ეთანხმებით გთხოვთ მოაწეროთ ხელი ბატონო გია ჩვენ დღეს ძალიან მძიმე თემაზე ვართ შეკრებილი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მობრძანდით სანამ თქვენ დარბაზში შემოგზანდებოდით მე ვახსენე ის რომ თქვენ 2008 წლის აგვისტოში როდესაც ეს უბედურება დატრიალდა და პრაქტიკულად ხელიდან გაგტაცეს ქუთაისში თქვენი თანამშრომელი დავით ცინდელიანი რომელიც მის შემდეგ აღარ გინახავთ და ის მოგვიანებით მოკლული აღმოჩნდა თქვენ ხელმძღვანელობდით სატყეო სამსახურს უბანს ხაიში არის ზემო სვანეთის სოფელი ვინც არ იცის ან შეიძლება არ იცოდეს ან გამორჩა და თქვენ დაგიბარეს ქუთაისში თათბირზე და ბატონ დავით ცინდელიანთან ერთად და შესაძლოა სხვებთან ერთადაც გაემგზავრეთ ქუთაისში რომელი რიცხვი იყო ომი ახალი დამთავრებულია 16 აგვისტო მახსოვს მე რომ ასე ვიცი ომი ახალი დასრულებულია კი ბატონო ქვეყანაში ისედაც უბედურება ტრიალებს და თქვენ გიბარებენ ქუთაისში თათბირზე ვინ დაგირეკათ რატომ დაგიბარათ ვისთან ერთად გაემგზავრეთ და რა მოხდა რომ გვიამბოთ 2008 წლის 15 აგვისტოს დეპარტამენტიდან დამირეკეს ქალბატონი იყო ახლა გვარი და სახელი არ მახსოვს და მეუბნება რომ 16 რიცხვში ქალაქ ქუთაისში 2 საათზე უნდა მეყვანა ყველა თანამშრომელი უკლებლივ სატყეოს თანამშრომელი მე დავიწყე და რეკვა დავუკავშირდი ფაქტიურად ყველას ერთის გარდა სად უნდა მიგეყვანათ სად უნდა მიგეყვანათ ქალაქ ქუთაისში სატყეო სამმართველოს შენობაში ურეკავ დავუკავშირდი ყველას მაგრამ ერთ-ერთს ვერ უკავშირდები და მოკლედ აბსოლუტურად ყველა წამოიყვანეოდა 2008 წლის ისე იგი აგვისტოს თვეში ყველას გვახსოვს რომ ბორჯომში ცეცხლია დღეს მოუკიდეს და ჩვენ ვფიქრობთ რომ აი ამ დანიშნულებით ვართ დაბარებული ქუთაისში და ვაფრთხილებთ თანამშრომლებს რომ საძილე მეშვეკები და რაღაცები დაიკავეთ იმისთვის რომ უკან აღარავინ არ გამოგვიშვებს და იქიდან მოგვიწევს იქ წასვლა თქვა ერთ-ერთი თანამშრომელი რომ არ გამოჩნდა მოკლედ თვითონ ტყისწელს იქებერა დაახლოებით 7000 ჰექტარი მიწა ტყე და ფაქტიურად იმას თუ ტყეში გავიდოდა იქ ტელეფონი არ იღებდა და ვერ უკავშირდებოდი და ვერც მოუნახავდი თუ თვითონ არ გამოჩნდებოდა და უკვე 16 რიცხვია ისევ დავძებნი სახშიც მივედი არ არის ეს და უკვე 2 საათიც შესრულდა რა ველოდები ახლა ვერ გავდივარ მე დანარჩენები ჩემი ერთი მანქანის გარდა დანარჩენი თანამშრომლები უკვე ყველა ჩასული არიან ქუთაისში და გვირეკავენ იქიდან რომ აი თქვენ გელოდებით
2 საათი რო შესრულდა, მირეკავს ჩვენი სამმართველოს უფროსი, აი სამეგრელო ზემოსვანეთის სატყეო სამმართველოს უფროსი და მეუბნება რომ რა ხდებაო და ვეუბნები მეთქი იგორ ვიბლიანი ტყეშია, ვერ უკავშირდები და ველოდები რომ გამოვიდეს კავშირზე თქვა. აი ცოტა პაუზის მერე მეუბნება რომ კაიო დატოვეო და წამოდიო დანარჩენები წამოიყვანეო. ეს ისევ იმ ქალბატონმა ბატონო გია თუ არა ეს უკვე ხელმძღვანელმა ეს უშუალოდ ჩემმა ხელმძღვანელმა ვინ იყო რა ერქვა ხომ არ გახსოვს კახაბერ ტურავა რომელ საათზე უნდა ყოფილიყავით ქუთაისში 2 საათზე უნდა ყოფილიყავით და ეს ლაპარაკი ჩვენშორის არის უკვე 2 საათი დადგა რატომ არ ჩამოხვედი დატოვეო იგორ ვიბლიანიო და გამოემგზავრე კი ბატონო ჩამოვედი ზაურის და დათოს სახლამდე ახლა უნდა გამოვარო ყველა მელოდება და აი ზაურმა რაღაცა ის საძილეის რაღაცები უკავია და დათო ხელცარიელია და რო გამოვიდნენ ცინდელიანები ხო? დავით ცინდელიანზე ამბობთ კი მამაშვილი ორივე მუშაობდა სატყეოში და დათო მეუბნება მე ზურგი მტკივაო ვერ მოვდივარო ვერ წამოვალო ახლა რახანს ყველა დაბარებული უკლებლი ავდექი და გადაურეკე სამმართველოს უფროსს და ვეუბნები მეთქი დავით ცინდელიანი არის ცუდად ზურგის ტკივილი აქვს და ვერ მომყავს თქვა პატარა პაუზის მერე ისევ მკითხა ვინო და მე ისევ ვეუბნები რომ დავით ცინდელიანი თქვა და ისევ პატარა პაუზა და აი ტელეფონში სისმოდა ვიღაცა ეუბნება რომ აი ფეხით რო კონდეს მოტეხილიო უნდა წამოიყვანო და იგივე სამმართველოს უფროსიც იმეორებს ამ სიტყვებს და თან მაღალზე მაქვს ჩართული და ზაურსაც ესმის და დათოსაც ესმის. რაღაც პატარა წაიბურტყუნა შევიდა სახლში, 1-2 წუთში უკვე გამზადებული გამოვიდა და წამოვედით. ხაისში ერთი ტყისცველი კიდე გოგო გულიკო ჭკადოა ჩავისვი და აი სუფთად ტრასა არის ცარიელი ძალიან ჩქარა მოვდივარ მაგრამ ყოველ წუთში მირეკავენ აი სათხარ ეს არის პერიოდი როდესაც იგივე ხაისსა ჭუბერის გადასახვთან წესით რუსები უნდა იყვნენ ზუგდიდში რუსები არიან ანუ არ გაუჩერები ხართ არ შეუშლიათ ხელი თუ არა როგორ აიცი იქ ისინი ლოგოები მოხსენი მანქანას იმიტომ რომ წინა დღეს მართმევდნენ რახან სახელმწიფო მანქანა იყო რუსები ჩვენ სოფლის შემოსასვლელში იდგნენ ტანკებით და იმ დღეს არ გაუჩერებიო. იმიტომ რომ აი ყველას არ აჩერებდნენ, აი საეჭო რაღაცებს რო მაშინ ჯარი რო გადმოვიდა, ფაქტიურად ისინი ჩვენ ჩავაცვით. ჯარი მოვიდა. კოდორიდან ჯარი რო გადმოვიდა, ისინი ტყეში აქ ქონდა საჭმელი და აი აქ ქონდა ტანსაცმელი რო გადაცმულიყვნენ სამოქალაქო ტანსაცმელში და ისე ჩამოსულიყვნენ იქიდან. ქართულ ჯარზე ამბობთ. კი ბატონო. და ხაისშიდან რო წამოვედით, აი ძალიან ჩქარა მოვდიოდა და გზაზე ალბათ აი ხობის ტერიტორია ექნებოდა 1.80 აი თვითონ დათო ითვლიდა 80 ერთეული ჯავშან ტექნიკა შეხვდა რუსები. აი ზოგს რა ქონდა გამობმული ზოგს რა. მიდიოდნენ აფხაზეთის მხარეს ალბათ, იმიტომ რომ გამობმული რას ნიშნავს, რა ქონდათ გამობმული? აი რაღაცები ზოგს მანქანა ქონდა გამობმული, ზოგს რაღაცა ისინი პუშკებივით რაღაცები იყო. ალბათ რა თავიანთივე მიქონდათ უკან თუ ნადავლი მიქონდათ თუ თავიანთივე მიქონდათ? არ ვიცი, აი თავიანთი იყო თუ არა, არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ჩქარა მოვდიოდი და აი მე არ დავაკვირდი, просто დათოყვებოდა რომ ასე და ასე 80 წელი დაუთვალეო. კი ბატონო. ქალაქში რო შემოვედით, აი ქალაქის შემოსასვლელში, აი კუზიან ხიცრ ეძახიან ქუთაისში იქ უკვე შეხვდნენ ჩვენი სამმართველოს მანქანები, ნივები, ნახე და გადაურეკე მეთქი რა ხდებაო, არა, მიდითო თქვენ გელოდებიანო და რა ხდება თქვა არაფერიო, ხელი მოგვაწერინეს უბრალოდ და მეტი არაფერიო. გადავედი ხიც და აი მე უნდა ჩამეხვია წყალტუბოს გზატკეცილისკენ, მაგრამ შემეშალა პატარა გავცდი ერთი 100 მეტრი ალბათ. და რომ მივხვდი რომ ავცდი იმ გზას, გავაჩერე და ზაურიზის ჩემს გვერდით. ცინდელიანი და
გადაელაპარაკა კითხა წყალტუბოს გზატკეცილისკენ როგორ უნდა გაუბრუნებული ვიყავით. აი ამ კითხვას სანამ დაუსვამდა და პასუხს გასცემდნენ უკვე სამი ახალგაზრდა მომადგა მე ჩემ მხარეს ნივაზე და მეკითხებიან გვარს რა გვარის ხარო და მე უთხარი ანსიანი თქვა და ჩემ გვერდის ზაურის უკან ის გოგოზის და ჩემს უკან ზის დავით ცინდელიანი და პირდაპირ ეუბნებიან დავით შენ გადმოდიო არა სახელი არ უთხრეს პროსტო უთხრეს რომ გადმოდიო ახლა მე ჩემი წარმოდგენით ვიფიქრე რომ აი ნარკოტიკზე და რამაზზე ხო არ არის თქვა რაღაც აი არც ვიფიქრე ახლა ასეთი შემთხვევა თუ რამე იქნებოდა მოსალოდნელი და აი პირდაპირ მიყავთ მანქანისკენ ფორმიანები არიან არა არც ერთი არ იყო ფორმაში აი პროსტო ჩაცული იყვნენ აი შავი მაიკები ფაქტურად შარვლების შავი იყო აი სპორტული აღნაგობის აი მოკლედ შეჭრილი ახალგაზრდა ჩანდა რომ რაღაცა უბრალოდ ისინი არ იყვნენ აი ვინ იყო ახლა ის თვითონ ის არაფერი არ გვაჩვენეს მაგრამ მე რო უთხარი მეთქი სად მიყავთ ჩვენ სამმართველოში ვართ დაბარებული ვიცითო ყველაფერი ვიცითო და გამოგყევითო თავარ სამმართველოში ქალაქის ჯდები მანქანაში და მანქანის გასაღები აუცლიათ ამოუდრიათ და იქვე ჩასახვევი იყო ეს ბანკის წინ ხდება იქვე კამერებიც არის მაგრამ არც კამერა არავინ არ გვანახა მე და თორე ორჯერ ვიყავით ჩამოსული მერე როდის მოითხოვეთ კამერები კი ჩანაწერები მოვითხოვეთ მეთქი აი გინდა თუ არა გატაცებაზე რომ გატაცებული არისო გინდა თუ არა და რაზე უნდა გაეტაცებინათ თქვა ფული მაგას არ გქონდა და რაზე შეიძლება ქალებმა გაიტაცეს მეთქი ახლა ქალები ან თან დაგცინოდნენ ამას ნიშნავს ფაქტიურად კი ანუ გაიტაცეს ჩასვეს მანქანაში ამის შემდეგ რა ხდება თქვენ სად წახვედით იქ რა სიტუაცია იყო ჩვენ გასაღები რო არ ქონდა იმ წუთში ვრეკავ მოდის ჩვენი სამმართველოს უფროსი მოდის ქუთაისის სამმართველოს უფროსი სატყეოს სამმართველოს უფროსი მოდის ქუთაისის პოლიციის სამმართველოს უფროსი კიდევ ვიღაცები და გადაგვიყვანეს განყოფილებაში ჩვენ დაკითხვაზე პოლიციის განყოფილებაში ჯერ რეკავდნენ ახლა მოკლედ აი შეიძლება თვითონ არც კითხოდნენ იმასმა მაგრამ და რეკავდნენ რა ხდება შუა ქალაქში დღისით როგორ შეიძლებაო რაღაცებიო და მერეს გადაგვიყვანეს და დაგკითხეს ღამის 2 საათამდე ვკითხავდნენ ხან ერთ ადგილას ხან მეორე ადგილას ხან მესამე ადგილას და აბსოლუტურად ერთი და იგივეს რომ გატაცებულია კითხავდით აი ჩვენ აი შემთხვევა რომ მოხდა დაახლოებით საათნახევარი მოგვიწია იმ ადგილას ყოფნა და ის კამერები ხო ვნახეთ თან ბანკიც იყო იქ ბანკის კამერები იყო ვითხოვდით მეთქი აბა კამერები გონახეთ თქო მაგრამ ბატონო გია თქვენ ეს რომ მოხდა იმ ხელმძღვანელებს ვინც გელოდებოდნენ თათბირზე დაურეკეთ უთხარით რა გითხრეს აი ადგილობრივები მოვიდნენ და თბილისიდან ვინც იყო ჩამოსული, ვინც თათბირი ჩაატარა, აი ვითომს გველოდნენ და ფაქტიურად არც კი გნახეს ესე წავიდნენ თბილისში. ვინ იყვნენ ესენი თბილისიდან ჩამოსულები? თბილისიდან ჩამოსული იყო, უფროსი იყო მაშინ ლაშაჭკადოა და მოადგილე კურირებდა ყველაფერს ბადრი მამინაშვილი. და თქვენ ურეკავთ ეუბნებით კაცი დავკარგეთ დღისით მზისით და არც შკადოა და არც მამინაშვილი არ მოდის აი უშუალოდ იმათ არ დავკავშირებ მე ჩემს სამმართველოს უფროსს დაურეკე ესე და ესე მოხდა რომელიც მოვიდა ის მოვიდა თავის მოადგილე ადგილობრივი მოვიდა თავის მოადგილე მე პოლიცია მოვიდა მაგრამ ამათ ეს გზა უნდა გაევლოთ და აი გაიარეს ისე რომ არც კი გაჩერდა დაინახეთ რომ გაიარეს კი ბატონო ის ხელი რაზეც მოაწერინეს თქვენს თანამშრომლებს და რო გამოუშვეს რაზე მოაწერინეს ხელი აი ცარიელ ქაღალდები ეყარა ჩვენ იმ 2 საათის მერე ღამის 2 საათის მერე მიგვიყვანეს იქ სამმართველოში რომ გაგვეთეებინა ღამე
სატყეოში. და იქ რომ მივედით მაგიდაზე ეს ფურცლები, რაზეც ხელი მოაწერნეს ეს ფურცლები, ზოგი მაგიდაზე ყარა, ზოგი იატაკზე იყო მობნეული. ცარიელი ფურცელი. ცარიელ ფურცელზე აი გვარი სახელი ვინ რას წარმოადგენდა ის მას წერდა და ხელს აწერდა. თქვენმა ხელმძღვანელმა, უშუალოდ ხელმძღვანელმა რა გითხრათ რომ მოვიდა, შეშფოთებული იყო, გაკვირვებული იყო თუ? კი, ნამდვილად ეტყობოდა რომ მან არაფერი არ იცოდა რა. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ აი ქცევიდან გამომდინარე, მანქანაში ჩასვლის. მერსედესი იყო ვერცხლისფერი. წინა მანქანა, რომელმაც ჩამიჭრა იყო მერსედესი და უკან მეორე მანქანა იყო ოპელი შინდისფერი. ოღონდ იმ შინდისფერი ოპელიდან არ გადმოსულა. აი მანქანას აი პირდაპირ ისე მიაყენეს, რომ აი ვერც წინ გავიდოდი, ვერც უკან ვერ გავანძრევდი მანქანას. კიდევ რა შეგიძლიათ გითხრათ ამასთან დაკავშირებით, სანამ ქალბატონ თამარს არ ვიცი, ახლა იმის მერე ქალბატონი თამარი თავისი მეუღლე, მე ერთხელ ჩამოვედით ზუგდიდში იყო იგივე შემთხვევა ქარდავებში. პაატა ქარდავადია. იმის მათ ოჯახში ვიყავით მისული, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ გებულობდით ვერსად, სად იყო, რა იყო. აი ფაქტურად იმათმაც არაფერი არ იცოდნენ. პაატა ქარდავაც სექტემბერში თუ არ მეშლება 2008 წელს მალევე სკავს იდენტურ არა, მაგრამ სკავს პირობებში დაეკარგა ოჯახს თვალთახედვიდან და მიხვედით ოჯახში. ოჯახმა იცოდა რაიმე? არაფერი არ იცოდა, მაგრამ იქ თვითონ ქალბატონი თამარი შევიდა, მე არ შეუსულვარ. რატომ დააკავშირეთ ცინდელიანის საქმე, თქვენი საქმე ქარდავას საქმესთან? არაფერი, აი იგივენაირად იმასაც ეძებდნენ, რომ დაიკარგა დანარჩენი კავშირი არ არის. ეს მანქანები იგივე ხო არ იყო იქაც? რა? აი ის ხვანაირად მანქანების მსგავსება ხო არ იყო, თუ იგივე მანქანებით ხო არ იყო? ის სხვა ვითარებაში ხო? არა, ის არაფერი არ ვიცოდი. ბატონო ირაკლი, ბატონო სოზარ. მოგესალმებით. რა მაინტერესებს, იცით, აი თუ შეგიძლიათ რაიმე ვარაუდის თქმა, რატომ აი ეს ახლა ესე ხო არ ხდება რა, ადამიანი მანქანიდან წაიყვანეს, ანუ იმ გამტაცებლებს გამტაცებლები არიან, თუ გინდათ ოფიციალური სტრუქტურების წარმომადგენლები ყოფილიყვნენ, ესეთი სახით ადამიანის წაყვანას ქვია გატაცება. და მე ესე დაკარგვა. რა ეჭვი შეიძლება გაგჩენოდათ თქვენ, რატომ გაიტაცეს ეს ადამიანი? ანუ ომის პერიოდია, ეს ადამიანი ადრე ჯარში მსახურობდა, ან რამეში იყო ისეთი შემჩნეულში, რომ სპეცსამსახურებმა მოკლედ ესე ვთქვათ, ჭყალებში გადაწყვიტეს, რომ ამ ადამიანთან ცალკე სამუშაო აქვს ჩასატარებელი. აი რა ვარაუდი გაგიჩნდათ თქვენ მის მერე რაც დაფიქრდით ამ საკითხთან დაკავშირებით? და мотивация არის მთავარი. თორე სხვა რაღაცა ისეთი ის არის რა ადამიანი ესე რატომ? ერთი ვარაუდი ახლა ჩვენ თავისუფლებში სულ ლაპარაკობდნენ ამაზე, რომ არღლიანი არის ახლობელი, აი დედამისი არის არღლიანი და ნათესავი არის და ის არღლიანი არის ემზარკვიციანის დისშვილი. ნორაკვიციანის აი მასთან ქონდა კავშირი ხოლმე, აი ტელეფონზე დალაპარაკება უბრალოდ, ვიცი. და ვარაუდი გაჩნდა, რომ შეიძლება ჩვენი წარმოდგენით აი მას დაუკავშირეთ. კი, გაგრძელეთ ბატონო ირაკლი. აი ამ ომის პერიოდში, აი საბრძოლო ცხელი ფაზა რო იყო, აი ამ დროს თვითონ ეს გატაცებული დავით არღლიანი თქვენი თვალთახედვის ისა უკაცრავად ბოდიშ ხო ცილდელიანი თქვენი თვალთახედვის არეში იყო როგორც თქვენი თანამშრომელი ანუ სადღაც გამხრალი იყო იმ დროს არ იყო 2008 წლის 7 საღამოს თუ 8 საღამოს ზუსტად არ მახსოვს დაგვირეკეს აი და მოგთხოვეს 45 წლამდე ყველა მამაკაცი
ჩამოსული ვიყავით სამმართველოში ქუთაისში, ისევ საწყო სამმართველოში. და აი მღამეს აი სენაკში ბაზარო დაგვიბომბეს, აი ამ პერიოდში გამოვიარეთ ჩვენის ადგილი. მოვდიოდით ქუთაისში და მაშინ მოხდა დათო, იგორ ბიბლიანი მოხდა, ჭკავდვა ნესტორი და მე 4 კაცი. აი მთელი ღამე გაგვათეებიეს იმ ღამეს, აი თითქოს და საომრად მოვდიოდით თუ რისთვის მოყავით არ ვიცი, მაგრამ მთელი ღამე იქ გავათიეთ ქუთაისში და დილით ადრე მოგცეთ ბრძანება რომ გამოცხადდით თქვენ სამხედრო იმებში. მაშინ მოხდა მაგალითად იქ. როცა მართლა ომის კულმინაციური მომენტი იყო, თქვენს გვერდით იყო ეს ადამიანი. კი ბატონო. და ხო, გასაგები, ამას რატო ვკითხულობ, იცით რომ ხდება ხოლმე ომის დროს ესეთი ეჭვი ჩდება, რომ რომელიღაცა ადამიანი რაიმე ისეთ ქმედებას ხო არ ატარებს, რაც სპეცსამსახურების ეჭვს იწევს. მაგ კუთხით კითხეთ, რომ კი, გავიგე, მაგრამ იმიტომ ხსენი მეც რომ აი მახდა, აი რომ დაგვიბარეს, ხო შეეძლო არ წამოსულიყო რაღაცა ეთქო, მაგრამ წამოვიდა. ბატონო, და ფაქტიურად არაფერი რო არ გქონდა, არც იარაღისე, გაგვიწვიეს და იქ ბაზარო დაბომბეს და ეს მთელი სამხედრო კოლონა ქუჩაში მოდიოდა, შუქი ყველგან ჩამქრალი, მანქანას არ გვაჩერებინებდნენ, გვეკითხა რა ხდება თქვა, იმდენად გვომბავენო ზემოდან და აი ის ცხელი დღეებში თან გვახდა და ერთად ვიყავით. ბატონო გია, თქვენ ახსენეთ რომ მივდიოდითო, დათომ თქვაო რომ მე ვერ წამოვალო. ზურგი მტკივაო და რამე ისეთი ფიზიკური დაზიანება ეტყობოდა თუ ჩვეულებრივი ახლა რა სიძახდა რომ აი სად დაიზიანა ეს ის არა დაზიანების თარა ის დაზიანების არა მგონია მაგრამ ის ახლა არ გამომიკითხავს და ახლა დაზიანება ვერ მე არ მინახე ერთადერთი აი კარგად გასწორებული ვერ იყო ზურგში არ ვიცი ბატონი ილია, ბატონი ალუდა და ბატონი სოზარი. მე გავაგზავნებ ბატონ ალიკოს ითხვას დაახლოებით მაგას ეხება. თქვენ როცა მან თქვა რომ წელიწკივა და ვერ შეძლებდა წამოსვლას, ხო არ ივარაუდებთ იმას, რომ მას რამე გული უგზნობდა ცუდისკენ ან რამე წინას რამე ხომარ იყო ისეთი საუბარი, რომ არ უნდოდა მას წამოსვლა და ეს წელიწკივილი შეიძლებოდა რაღაც არგუმენტი ყოფილიყო, რომ დარჩენილიყო და არ წამოსულიყო. რამე მეთქონდა შეშფოთება თქვენი? არა, შეშფოთება არანაირი და მე თავიდანაც ახსენე რომ საძილეტომრების დაიკავეთ, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად გვეგონა რომ მივდიოდით ბორჯომის ტყეში. აი ცეცხლი რო ეკიდა იმის ჩასაქრობად. იმისთვის გვიტარებდნენ თათბირს, აი ეს გვეგონა. მეგონა? ხო არ დაუკონკრეტებია რა ტკიოდა, წელი ტკიოდა თუ წელი მტკივა. ესე თქვა ზუსტად. გასაგები. მანამდე ხო არ ქონია თქვენთან რამე საუბარი მას მის მიმართ რამე ინტერესის ან რამე უცნაური ზარის ან კავშირის ვინმესთან? არა. არანაირი. არ შეგიტყვიათ მსგავსი არაფერი? არაფერი. კარგით, მადლობთ ამიტებზე. ბატონი ალუდა, ბატონი სოზარი. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ როგორ გახსოვთ, როდესაც თქვენ დაგიკავშირდნენ პირველი ზარი, როდესაც იყო თქვენი სამსახურიდან? ხო. იქნებ გაიხსენოთ. ზუსტად რა გითხრეს
რისთვის უნდა ჩამოსულიყავი თქვენ? გაფართოებული თათბირი არისო დასავლეთ რეგიონალური. მანამდე როდის მე გახსოვთ რომ ჩატარებულა ასეთი თათბირი? არა. რა მიზნით ტარდებოდა ეს თათბირი, რა გითხრის? აი ჩემი წარმოდგენა იყო რომ ალბათ აი ამ დღესთან დაკავშირებით. თქვენი წარმოდგენით არა. იმათ თუ გითხრეს თქვენთვის? არ გითხრეს, უკლებლივ ყველა თანამშრომლით. უბრალოდ სიტყვით როგორც გახსოვთ თქვენ იყო ის რომ თათბირი, გაფართოებული თათბირი ტარდებოდა, სადაც ყველა თანამშრომელი უნდა ყოფილიყო. კი ბატონო. ასე იყო? კი ბატონო. ის გამტაცებლები სხვანაირად უბრალოდ სხვა ფორმულირება ვერ ექნება მას. ნიღბით იყვნენ თუ ნიღბის გარშე როგორ გახსოვთ? არა, ნიღბები არ ქონდა. ნიღბები არ ქონდათ. ამოცნობა შეგეძლიათ. ნუ იმ დროს შეგეძლოთ თქვენ ალბათ. კი, შეგვეძლო. დაკითხვის ოფში იქნება ეს. ხო ესე? კი ბატონო. ერთი პირი იყო გადმოსული თუ რამოდენიმე? სამი პიროვნება მოადგა ჩემ კარებს, მანქანის კარებს. ანუ სამივე სახით თქვენ უყურებდით და თქვენი თანხლები პირებიც. ახლა სამივეს ალბათ ვერმა, ერთ-ერთს ახლაც ალბათ ამოვიცნობ რა. ხო, ნუ აი ვისაც ველაპარაკე, ვინც მელაპარაკა, იმას ალბათ ჩაუგრემანი, აი მრგვალი სახის. კი ბატონო. ნახეთ რატო გეკითხებით ამას, თუ მათ პირობითად რაიმე მათი აღქმით ისეთი დავალება ჰქონდათ, რომელიც მათი აღქმით კანონიდან იყო გადახვევა, შესაბამისად მოერიდებოდნენ, ლოგიკურია, ხო? სახით გამოჩენას ყველანი მაინც ყოველ შემთხვევაში. ამიტომ გეკითხებით, რომ ცდილობდნენ, რომ დაემალათ მაგალითად სახე და ამოცნობა მათი გაძნელებული იყო, თუ აი ესე ღიად, ტრანსპარენტულად მოქმედებდნენ? არა. ანუ თამამად თავისუფლად ისე თითქოს არ კი ბატონო, აი ისეთნაირად რომ აი თანამშრომლები აი ეს რაღაცა იმას ფაქტიურად რაღაცას ატარებდნენ. ანუ თქვენს აღქმაში მათი ქმედება იყო ისეთი, როგორც თითქოს სამართალდამცავი უწყების წარმომადგენელი მოქმედებს ამა თუ იმ საგამოძიებო მოქმედების დროს, ასეა ხო? კი ბატონო, თქვენ მეორე ზარი იყო, როდესაც როგორც ხვდებით, ხო? თქვენს ხელმძღვანელს უთხარით, რომ მას რაღაც პრობლემა ჰქონდა, ანუ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და დაუშვათ ვერ იქნებოდა ის წარმოდგენილი ამ თათბირში. როდესაც ეს უთხარით, მათ გითხრეს, რომ სულ რომ ფეხი ქონოდა მოტეხილი, უნდა მოპირდეთ. გვარი და სახელი მითხარიო, რომელია? ხო. და ცოტა პაუზის მერე ისმის და მერე თვითონაც იმეორებს, რომ ფეხიც რო კონდეს მოტეხილი, უნდა მოიყვანო. ისმის რას ქვია? სხვა კარნახობს? ხო. ტელეფონში ისმოდა, რომ სხვა. ანუ ნახეთ თქვენ ურეკავთ მას, რომ პირველ რიგში კომუნიკაცია ქონდათ სამართლებთან, არა, ჯერ ხო სინდელიანთან ქონდათ, რომ თქვენ ხო თქვენს თანამშრომლებს უთხარით, რომ და წარმოდგენილი ყოფილიყვნენ. მან გითხრათ, რომ წკიოდა წელი თუ რა ვიცი, რაც ზურგი და ვერ იქნებოდა უბრალოდ. იცით როგორ არის, იცი? გვერდით მიდგას, თვითონაც მამამისის და მე. ანუ ეს აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცას ყვება. ანუ როგორ იყო რო აღწეროთ? აი რომ მივედი მათთან სახში, გამოუვარე. გამოვიდნენ ორივე. მამამისს აქვს ჩანთა და ანუ მამამისის თქვენი თანამშრომელი იყო? კი. დიახ. და ჩანთა ეს ჩავდეთ საბარგულში, ანუ და მოუბრუნდი. სანამ გაუვლიდით, თქვენ დაურეკეთ და უთხარით? აი ეს ამათმა იცოდნენ, საწინა საღამოსაც დაურეკე. ნახეთ რატო ვინ უნდა ჩამჯდარიყო ჩემ მანქანაში? ნახეთ რას გეკითხებით. თქვენ რომ მიიღეთ ზარი თქვენი ხელმძღვანელისგან, რომ უნდა გაფართოებული თათბირის დასწრებოდა ყველა თქვენი თანამშრომელი. კი ბატონო. აი ამის შემდეგ პირველი კომუნიკაცია რო გქონდათ ცინდელიანებთან. ეს რო გითხრათ და შემდეგ გავყვეთ ნამდვილად. ეს იმ საღამოს 15 რიცხვში, დიახ, როცა მიიღეთ ზარი, როგორც კი ტყიდან დავბრუნდი.
თვითოულად ყველას გადაურეკე და ფაქტიურად ყველა მიცოდნენ. დაურეკეთ ყველას. კი. ცინდელიანებში როგორც ხვდებით, ოჯახში ორი პირი არის თქვენი თანამშრომელი. კი. მამა და შვილი. კი ბატონო. ესეა, ხო? კი. რომელს უკავშირდებით თქვენ? მამამის. მამამის. იმიტომ რომ ის 1-2 წლის თანამშრომელი იყო და მამამისთან უფრო დიდი ხანი უკავშირდება. მამამისის კუთვნილი ტელეფონზე თქვენ ურეკავთ და ეუბნებით რომ რა და ხვალ ქუთაისშია თათბირი და 2 საათზე უნდა ვიყოთ იქ. შენი შვილი იგორი და ის ჭკადოა მახლავს მე დანარჩენი 4 თანამშრომელი მიყავს მამუკაცინდელიანს. ანუ თქვენ ეუბნებით რომ თქვენ ორს, ანუ მამას და შვილს გამოგივლით მე და ჩემ მანქანით კი ბატონო ჩვენ ერთად გავემგზავრებთ. ამის შემდეგ იქიდან რა პასუხი იყო? არაფერი, ვიცითო, დაგვიკავშირდნენო ჩვენцо. მამამისი გეუბნება რომ ანუ თქვენ რაც უთხარით ეს ინფორმაცია იქით გითხრეს რომ ჩვენ ვიცითო ესო დაგვირეკესო? მე ვიყავი ტყეში და დიდხანს რო ვერ მიკავშირდებოდნენ, მე შემთხვევით დამირეკესა ისეთ ადგილას, სადაც ტელეფონი ფაქტურად ძალიან იშვიათად იჭერდა რა. აი ისეთ წერტილში მოვხვდი და მანამდე რახანც მე ვერ მიკავშირდებოდნენ, თვითოულად ყველა გაფრთხილებული ყავდა. ანუ თქვენ უკვე რა ინფორმაციაც უნდა მიგეწოდებინათ, მათ იცოდნენ. კი ბატონო. იქიდან პასუხი იყო რომ შემხედრი რომ კი ბატონო, ჩვენ ხვალ მზად ვიქნებით, გამოგვიარეთ და მოვდივართ. არანაირი სხვა. არავის არ უთქვი არ მოვდივარ. კი ბატონო. იქ არ ყოფილა საუბარი რომ ვინმე ავათარის ვერ მოვდივარ. არა. კეთილი. მეორე დღეს მიდიხართ. შემდეგ გაუვარე. დიახ. და აი მამამისის ჩანთა ჩავდევი, თვითონ მეუბნება ეს დათო რომ მე ზურგი მტკივა ვერ მოვდივარო. ეს რომ მითხრა წინა დღეს არ უთქვია მსგავსი რამ, არ დაუფიქსირებდი, გავიგე. დათოსთან არც მილაპარაკე. არა, გასაგებია მამამისთან ხო ქონდათ კომუნიკაცია. კი ბატონო. და დათო გეუბნებათ რომ ვერ მოდის. ვერ მოვდივარო. კი ბატონო. მაშინ მე ვიღებ ტელეფონს და ურეკავ სამმართველოს უფროსს და ვეუბნებ ეს. მამამისი გეუბნებათ რამეს? არა. არაფერს. არაფერს. ესე იგი, შემდეგ ურეკავთ სამმართველოს უფროსს, ვინც დაგიკავშირდა, ხო ესე? კეთილი. შემდეგ ის მეკითხება გვარს. ვინ ვერ მოდისო? ხო. მე ვეუბნები დავით ცინდელიანი ვერ მოდის თქო. დიახ. და მის მერე პაუზის მერე მეუბნებიან რომ აი ფეხით რო კონდეს მოტეხილი უნდა მოხდა. ანუ გეუბნებიან ანუ ტელეფონში თქვენ კაფეოთ გაიგეთ ერთის გარდა სხვა პირის საუბარიც? აი ვიღაცა რომ რაც გადაელაპარაკა ეს გავიგეთ. უთხრა ეს ამბავი, აი რა გახსოვთ? აბა თუ შეიძლება რომ ფეხით რო კონდეს აი პაუზა, აი თვითონ რომ მიპასუხა. დიახ. გვარი დასახელი რო უთხარი, პატარა პაუზა და ისმის ფეხით. ამას ესაუბრებით თქვენი სამმართველოს უფროსს, კიდევ ერთხელ სახელი და გვარი გააჟღეროთ. კახაბერ ტურავა. კი ბატონო, დიახ. ფეხით რო კონდეს მოტეხილი, მაინც წამოიყვანოსო. და იგივეს გვიმეორებს, იგივე თვითონაც. მამამდე სხვისი ხმა გავიგე და ხლა არ ვიცი ის სხვა ვინი. გასაგებია. ესე იგი, ეს ორი ეს მამასაც ესმის და შვილსაც ესმის. ანუ თქვენ ხმამაღლაზე ქონდა ტელეფონი ჩართული? კი, იმიტომ რომ აბა რა უნდა მეთქვა, ვარც მეუბნება და ხონდა არა, შეიძლებოდა რომ თქვენ უბრალოდ საუბრობდით და შემდეგ გეთქვათ. ანუ ხმამაღალიზე ჩართვა ტელეფონის რატომ დაგჭირდათ თქვენ? პასუხი რო გაეგოთ, მარტო ჩემგან კი არა, ვიცოდნოდათ პასუხი. რო აი მარტო მე კი არ გეუბნები ამას. რა პასუხსაც იმათგან მივიღებ, ის იქნება. ხმამაღალზე გაქვთ ჩართული, იღებთ ამ პასუხს, შემდეგ ეუბნებით კეთილი, ალბათ. მე არაფერს არ ვეუბნები, ის ბრუნდება, შედის თვით. არა, თქვენ სამმართველოს უფროსზე გეუბნებით. ეუბნებით გავიგეთ, ალბათ ხო? თავდება საუბარი ლოგიკურად. თუ როგორ არის? კი ბატონო. კეთილი, კი ბატონო. თიშავ ტელეფონს, შედის დათო, ერთ-ორ წუთში გამოდის გამზადებული და მივდივართ. იქიდან არის მაგალითად ხო არ უთქვიათ ისეთი რამ რომ თუ არ წამოვა, არა. ან თუ წამოვა, გაგვაგებინე დამატებით, იმიტომ რომ მათ არა. მათ ხო არ უნდა წოდნო და ეს ფეხით რო კონდეს მოტეხილი მაინც უნდა წამოიყვანო, ამის მერე
ლაპარაკი არ გქონია. ნახეთ რას გეუბნებით. ხო შეიძლება მართლაც ადამიანი იმ კონდიციაში არის, რომ ეს კი არის მათი დავალება, მაგრამ პირობითად თეორიულად დაუშვათ იმისი, რომ დათოს ეთქვა, რომ იცი რა შეუძლოთა ვარ და ჩამოვიდნენ და აგერ მოვიდნენ კაცო სახში და ვერ მოვდივარ. ხო შეიძლება ყოფილიყო, ანუ მათ უპირობოდ იცოდნენ, რომ მოდიოდა? ხო შეიძლება ვერ წასულიყო. აი საიდან იცოდნენ, ნახეთ სად მივდივარ, გაგიმარტივებთ. მათ საიდან იცოდნენ, რომ უპირობოდ მანქანაში უნდა მჯდარიყო დავით სინდელიანი, ანუ ვისაც ისინი ელოდებოდნენ და ვინც უნდა გაეტაცებინათ. მოდი ასე გავთვალოთ და დავარქვათ სახელი. ხო შეიძლება არ ყოფილიყო და ჩასულიყავით თქვენ და გეთქვათ, რომ თქვენგან კი მივიღე ეს დავალება, მაგრამ ახლა ის ხო არ არის უწყისი, ხო, რომ აუცილებლად უნდა გამოცხადდე და ასე შემდეგ. შეუძლოთ არის და ვერ მოდის ახლა ფიზიკურად თუ არ შეუძლია ადამიანს ახლა ვინც არ უნდა უთხრას რომ ჩამოდი როგორ უნდა ჩავიდეს. ეს მათი სურვილი გასაგები იყო და თან ხო ეს თათბირი არის, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. აი რატო გეკითხებით, იცით, აბა იფიქრეთ ეს. მით უმეტეს რომ ამდენი ხანია გასული. ამის მე არ უკითხიათ და მე ვფიქრობ რომ საიდან შეიძლება ცოდნოდათ მათ რომ ნამდვილად იჯდა მანქანაში ის პირი, ვის სიგატაცებაც უნდათ. ანუ სინდელიანი. დავით სინდელიანი. აი ვინმე მანქანაში ხო თქვენ ხო 4 პირი ხარ. შეიძლება რომ ვინმეს განსხვავდეს. ჯერ მე და მარტო თვითონ არიან ის მე-4 პირი მეორე სოფელში უნდა ჩამესვა. 3 ხართ. დიახ. და აი ეს რომ გვითხრეს მე არ მახსოვს ახლა ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ მე მგონი თქვა თანხმობა თუ რაღაცა თქვა და წავიდა და ტელეფონი გაუთიშე ახლა ზუსტად ვერ ვიხსენე. დავით სინდელიანმა თანხმობა თქვა, იმათ გაიგეს თანხმობა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მე არ უკითხიათ და არც დაურეკიათ და ალბათ გასაგები, ანუ ნახეთ, ხო ამიტომ ეს იქ ხო თქვენ გელოდებათ. თქვენი აღქმით, ანუ სპეციალური მომზადების პირი, დავარქვათ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენელი თუ ასე ვთქვათ, კვალიფიციური პირი, ვინც უნდა ასე ვთქვათ, დააკავოს იქნება თუ მოიტაცოს თუ ასე შემდეგ, თქვენი აღქმით რას თქვენ თქვით, ესე იგი ეს პირები არიან მომზადებულები კონკრეტულად თქვენ გიწყობენ ჩასაფრებას, სპეცოპერაციას აკეთებენ და თქვენ რას თქვით, ესე იგი დავით სინდელიანმა თქვა ტელეფონში დაგიდასტურათ რომ კი მოვდივარ, მათ ეს დასტური გაიგეს, ანუ უკვე მათ წინასწარ იციან რომ ნამდვილად მოდის, ასეა, ხო? მე ახლა ეს ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ალბათ ეს ასე იქნებოდა, იმიტომ რომ დანარჩენ შემთხვევაში კიდე შემეკითხებოდნენ მოდის თუ არა. აი კი ბატონო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის შემდეგ თქვენ ბრძანეთ რომ რამოდენიმე ადგილას დაგკითხესო. პოლიციის სამმართველოს შენობა თავარი სამმართველოს, ანუ რეგიონალური პოლიციის თავარ სამმართველოში არ მიგვიყვანეს. ჩვენ მიგვიყვანეს სად აბა? ქალაქის პირველ განყოფილებაში. აი პოლიციის, დიახ. ბაზრის გვერდზე რო არის ცოტა. კი ბატონო. ესე იგი, ამის გარდა სხვაგან სად იყავით? თქვენ ახსენეთ რომ რამოდენიმე ადგილზე დაგკითხესო. რამოდენიმე კაბინეტში დაგკითხეს ადგილას, რამოდენიმე პოლიციის განყოფილებაში ხართ და რამოდენიმე სხვადასხვა პირი კითხავს. ხო, რამოდენიმე ჯერ დაგკითხეს, ღამის 2 საათამდე კითხავდნენ. აი დაახლოებით ეს 7 საათიდან უკვე ჩვენ ეს ხდება სადღაც 5 საათზე საღამოს. ერთი ასეთი კითხვა მექნება. ეკნებ გაიხსენოთ თქვენი პირველი მისვლა განყოფილებაში და იქიდან ვინც დაუშვათ გეკონტაქტებათ, ხელმძღვანელი პირი იქნებოდა ვინმე აუცილებლად, ან განყოფილების უფროსი, ან მოადგილე, ან საგამოძიებოზე კურატორი პირი. აი რა რეაქცია ქონდათ თქვენ როგორ გაიხსენებთ ამას? თქვენ რასაც ეუბნებით რომ კაცი გაიტაცეს, კი არ დავკარგეთ, სადღაც კი არ გაგძვრათ მანქანიდან, გადავარდა, სადღაცას უბრალოდ გადავიდა და ვეღარ იპოვეთ. მოვიდა კონკრეტული პირები, მანქანების ჩაყენება მოგიწყვეს და გაიტაცეს. და თქვენ მიდიხართ პოლიციაში და აი რეაქცია რა ქონდათ? შეიცხადეს ეს ამბავი თუ აი როგორ იყო იცი? აი სადაც ეს მოხდა, იქ მოვიდნენ თვითონ ეს განყოფილების თანამშრომლები, სამმართველოს უფროსი. მე მგონი იქ უშიშროების უფროსიც იყო. ყველა მოვიდა იმ ადგილას და იქიდან ჩვენ მანქანა ხომ
გასაღები არ მქონდა და თვითონ გადაგვიყვანეს განყოფილებაში. უშრობის უფროსი რატო უნდა მოსულიყო თქვენ როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, შეიძლება ყოფილიყო, არ ვიცი ახლა ვინც. მანქანის გასაღები არა აქვს. იქ ლაპარაკობდნენ, ეს ის არის და ახლა ვინ იყო ახლა არც. კი ბატონო. და ბოლო ესეთ კითხვა მექნება. თქვენ პოლიციაში თქვენ დარეკეთ? პოლიციაში არა. მე დავრეკე ჩემს სამმართველოს უფროსთან. ის ახლო იყო იქიდან. ის რომელი სამმართველოს უფროსია? ეს სამეგრელო ზემოსვანეთის ვინც თქვენ გიკავშირდებოდათ? ხო. ბატონი ტურავა? ხო. იმას უკავშირდებით, ეუბნებით რომ კაცი მოიტაცეს. კი. და ის რას გეუბნებათ? და მოვიდნენ, თვითონ მოვიდა თავის მოადგილე, ადგილობრივი სამმართველოს უფროსი მოვიდა მოადგილე და ალბათ თვითონვე გადაურეკეს პოლიციას და პოლიციის უფროს სამმართველოს უფროსი და რამოდენიმე 1-4-5 მანქანა უცებ მოვიდა ჩვენთან იქ იმ ადგილას სადაც ეს მოხდა და ეს ტურავა რა სიძახდა იქ? ტურავა არ ვიცი, მაგრამ მე მგონი მანაც არაფერი არ იცოდა. იმიტომ თელეგრამი ისიც ჩვენთან ერთად იყო დაკითხვას. ხო, დაკითხვებზე მე დარჩა დილას წამოვედით ერთად ჩვენ იქით. და კარგი ერთის ბოლოს, აი დღეს რა შეგიძლია თქვა? აი დაზუსტებით გასაგებია ახლა ამაზე მტკიცებით ფორმატში, მაგრამ თქვენი აღქმით, იმიტომ რომ უშუალოდ ის პირი ხართ, ვისთანაც უფრო მეტი კომუნიკაცია იყო, არ ვიცი ეს ვერბალური ნაწილიც და უშუალოდ რომელიც თქვენთან საერთო ჯამში აი ამ ინფორმაციამ მოიყარა თავი. განწყობებიდან, აღქმების დონეზე, ყველაფერი ერთად, აი თქვენ რა შეგიძლიათ? აი ჩათვალეთ რომ არა კომისიაზე, არამედ აი როგორც ერთი ადამიანი მეორეს ეუბნება ამდენი წლის შემდეგ, რომ ამ ფაქტისთან დაკავშირებით, აი რა აღქმა დაილეკა თქვენში, აი რა მოხდა ბოლოს და ბოლოს? თქვენი ვარაუდით, მე არ გეუბნებით რომ ეს მტკიცებით ფორმაში თქვა და გითხრათ. მე სხვას ვერაფერს ვერ უკავშირებ, ერთადერთი ახლობლობა, ნათესაობა ქონდა მას არღულიანთან. დიახ. ის იყო ემზარის დიშვილი და აი იმას თუ უკავშირებდნენ, თორე დანარჩენი ახლა იმას რა უნდა ვცოდნოთ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონი ალეკო. ბატონო გია თქვენ რაც შეგეძლოთ მართლაც მოყევით სრული სურათი დაგვანახეთ. რა თქმა უნდა ამ სარქმის ირგვლივ ალბათ საინტერესო იქნება თვითონ საგამოძიებო მასალებში რადევს, მაგრამ მე თანმიმდევრობით რომ ვიყვეთ სხვა შეკითხვა მექნება თქვენთან. ეს გასაგებია ეს მისი მოტაცება, ეს დათქმული თათბირები და ასე შემდეგ. ამაზე არ ვამახვილებ ყურადღებას. თქვენ თქვით რომ სანამ წამოხვიდოდით მანამდე ხო ვერ ნახეთ. მე როცა სახში მიხედი თქვა რომ აი წელი მტკივა და ვერ წამოვალ. დავითს ხო შეეძლო რომ საერთოდ თავი აერიდებინა ის თუ რამეს გრძნობდა საშიშროებას, ან თუ რამე ისეთი ქონდა ჩადენილი, რომელიც რომლისთვისაც შესაძლებელია რომ რამე პასუხისმგებლობა ელოდებოდა, მას ყოველთვის ჰქონდა იმის საშუალება, რომ პირველადაც ეთქვა უარი, ან არ გამოჩენილიყო, ან მით უმეტეს მაშინ, როდესაც გითხრათ უკვე სახლში რომ გავუარეთ თქვენ და გითხრათ რომ მე წელი მტკივა ვერ წამოვალ, მაგრამ ამავდროულად ის ისმენს სხვა მაღალზე გაქვს ჩვენ ჩართული და უკვე იცის რომ მისით არიან დაინტერესებული. ანუ შედის სახლში და მიუხედავად ამისა მაინც მოვყვებათ. ანუ ყველა ორივე შემთხვევაში მას შეეძლო არ წამოსულიყო და დამალულიყო. კი ბატონო, ხო, ხواسია. ვაფშე დამალულიყო რა. ხო და წასულიყო ტყეში და აი აქედან გამომდინარე, ხო, ცოტა ის არის. მე ვფიქრობ რომ ის ვერაფერს ვერ მიხვდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ მასზე არც ჰქონდათ არაფერი, თორე ძალიან ნაკითხი იყო, ნასწავლი იყო, აი ტყისჩველად მოვიდა ძალიან გამიკვირდა. ადრე რამე სამართალდამცავებთან ხო არ ქონია რამე შეხება ან დაკავებულ სამართალდამცავებთან მეთქი რამე შეხება, არასოდეს დასამართლები არ იყო. არა. ერთი გავაგრძელებ ამ თემას. რამე რო
ჩადენილი ქონოდა თეორიული. ხო, მაგას უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ, ამ დროს ოკუპირებული არის არა მხოლოდ შიდა ქართლის დიდი ნაწილი. ოკუპირებულია ზუგდიდი, ოკუპირებულია სენაკი, ოკუპირებულია ფოთი. სვანეთში ამოსულია რუსეთის ჯარი. ანუ ჭუბერის ხაიში სოფელი გამოვლილია, მესტისკენ აღარ წავდნენ, გაჩერდნენ იქ სადაც არის ჭუბერის გადასახვევი. ჭუბერის და მესტის გზების რატო იყოფა? რატო გაჩერდნენ იქ? იმიტომ რომ იქით ჭუბერიდან არის გადასასვლელი კოდორის ხეობიდან. ესენი მოდიან ამ დროს ჭუბერიდან, ანუ პრაქტიკულად იმ ტერიტორიაზე, სადაც საქართველოს სახელმწიფოს კონტროლი არ არის. ის არათუ არ წავიდოდა, არამედ აარიდებდა თავს. მან რა თქმა უნდა იცოდა, რომ იყო უდანაშაულო და იქ რო არ გაჰყვა ესეც ახლა ბატონი გიარასაც ამბობს. დიახ, მაგის დავტკიცება მინდა უბრალოდ. ბატონი გიარასაც ამბობს, რომ აი წელს ტკიო და თვითონაც თქვა, რომ წელში კარგად ვერ იმართებოდა, მაგრამ ახლა როცა ფიქრობ, რომ მივყავართ იმისთვის, რომ ხანძარი ჩავაქროთ, ახლა რომ თუ ეგეთი ტკივილი აქვს, ბუნებრივია, რომ იფიქრებ, რომ რა უნდა გავაკეთო იქ რა, ეგ ერთადერთი ლოგიკაა. კი ბატონო. კი ბატონო, ფაქტიურად ასე იყოს ყველა. კი ბატონო. ყველას გეგონა რა იქ მივდიოდით. ბორჯომში. ამ დროს ხანძარი მძვინვარებდა ბორჯომში 16 აგვისტოს. ბატონო გია, ერთი ძალიან პატარა კითხვა მაქვს და ბატონი სოზარი შეაჯამებს და შემდეგ აღარ მოგაცდენთ და კითხვასაც დასვამს ალბათ. თქვენ ბრძანეთ, რომ როდესაც დავით სინდელიანი გაიტაცეს, მაშინ ამ ხალხს გამტაცებლებს ეცვათ სამოქალაქო ფორმა და კითხვა მაქვს ასეთი, წარმოგიდგინეს თავი ან გაგიჩნდათ ეჭვი, რომ შეიძლება სამართალდამცველი. აი, იმდენად გავდა ძალოვნების ქმედებას, რომ აი ეჭვი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები. და მერე გინდოდათ გაყოლოდით, მაგრამ გასაღები აღმოჩნდა, რომ ამოუცლიათ. კი ბატონო. ვინმე დაგიბრუნათ მერე ეს გასაღები? არა. გასაღები არ დაგვიბრუნეს. პოლიციამ იქ ადგილზე გადატეხა ეს საჭესისა, ისე მოიყვანეს განყოფილებაში, მერე დილით ვიშოვეთ იქ ახალი ვის ვიყიდე და ჩავასმევინე იქ ხელოსნობას. პოლიციამ რატო გადატეხა საჭე? აი, რო მოიყვანათ იქამდე. მე მკითხეს, სხვათა შორის მკითხეს და მე უთხარი, აბა გასაღებს საიდან მოვიტან თქვა, არა მაქვს. კი ბატონო. ბატონი სოზარი. უბრალოდ ახლა ცოტა წინ გავუსწრებ მოვლენებს ქალბატონი თამრო დათო ქარდაოს და უნდა მოვიდეს თამარ არღულიანი და ბევრ ამას მოყვება, მაგრამ აქ კითხვები დაისვა ესეთი რის გამოც პატარა განმარტება ალბათ უნდა გავაკეთო ჩვენი მაყურებლისთვის. კითხვა იყო ერთი ესეთი, რატომ მივიდნენ პატა ქარდავას ოჯახში, თქვათ რა სად დაინახეს მსგავსება და უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ცოტა მართლა წინ უსწრებ მოვლენებს, მაგრამ მაინც ჯობია იცოდეს ჩვენმა მაყურებელმაც. ორივე საქმეზე არის დადგენილი სასამართლოს მიერ განაჩენი. ორივე საქმეს ყავს დამნაშავე, ორივე საქმე არის აბსოლუტურად იდენტური, რაც მაშინ თქვენ ვერ გეცოდინებოდათ, თუმცა გარკვეული იდენტობები იყო. ორივე საქმეზე მოხდა ამ ორი ადამიანის გადაცება, მათი წამება, მათი დახვრეტა პირდაპირ აი ესე ყოველგვარი სასამართლოს გარეშე, სასამართლოთიც არ არის დახვრეტა, მაგრამ გაიყვანეს, მოკლეს, მოაბეს ფეხზე რაღაცა ბეტონის რაღაც ნაჭრები და ჩაძირეს ზღვაში. დადგენილია დამნაშავე, რომელიც სასჯელს ისხდის, ეს არის აფხაზეთის კუდის უფროსი რომან შავათა, მათაო რომელმაც ეს ყველაფერი გააკეთა. ბატონო, რა თქმა უნდა ეს გამოძიება მოხდა 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ, 13 წელს. რატომ გაუჩნდათ ეს ეჭვი? თვითონ ეს პაატა ქარდავა ზუსტად ესე დღისით, მზისით, ზუგდიდის ცენტრში, ბაზართან ახლოს 27 აგვისტოს ჩასვეს მანქანაში, მოიტაცეს უამრავი მოწმის წინაშე, უამრავი ხალხის წინაშე, არავის არც იქ სახე არ დაუმალავს, იქაც ყველა მიცოდა, რომ რაღაც სამართალდამცავებთან იყო ლაპარაკი და წაიყვანეს. მე ძალიან ხშირად მოდიოდნენ ჩემთან, ისე როგორც ქალბატონი თამარ არღულიანი, ასევე პაატა ქარდავას შვილები, ბექა და ქრისტინე ქარდავები, ხშირად ლაპარაკობდით ამ თემაზე, ბევრი წერილი გვაქვს გაგზავნილი, პასუხი იყო აბსოლუტურად ნული ყველა მხრიდან, ორივე საქმეზე არის იყო მაშინ აღზრული საქმე, თავისუფლების უკანონო აკვეთით. უბრალოდ რო მოუყვე, წავიკითხავ ჩემი მაშინდელი სახალხოდამცველის მაშინდელი ერთ-ერთი მოხსენებიდან პატარა ამონარიც, რასაც მაშინ ქალბატონი ქრისტინე ქარდავა მიყვებოდა, რომ მამამ დამტოვა სადღაცა
სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო ადმინისტრაციის შენობასთან და წავიდა ზუგდიდის ცენტრალური ბაზრისკენ. როცა დაურეკე თუ როდის მომაკითხავ და მამამ უპასუხა რომ საქმე გამოუშვა და ვერ შეძლებდა მისვლას. ქრისტინე ქარდავას განცხადებით პაატა ქარდავა შეშფოთებულიყო ხმა უკანკალებდა. რამდენი წუთის შემდეგ ისე ურეკავს, მამამ პაატას ჰქონდა 3 ტელეფონი, 3-ვე არის გამორთული. მთელი დღე ურეკავდა უშედეგოდ, მაგრამ ვერ მიაგნო და ამის შემდეგ ეს ამ ადამიანის კვალი აღარ გამორჩა არცად, სანამ ხელისუფლება არ შეიცვალა ქვეყანაში და სანამ არ დადგინდა ამ საქმეზე ჭეშმარიტება. ამიტომ ბუნებრივია, რომ როდესაც გაიგეს, რომ ესეთი ორი იდენტური საქმე არსებობს, ეს ორი ოჯახი ერთმანეთს უკავშირდებოდა და ერთმანეთთან ჰქონდათ კავშირი. ეს იყო ის რეალობა, რაც მაშინ სუფევდა ქვეყანაში და რასთანაც საქმე ჰქონდა. კიდევ ბარემ აქვე ვიტყვი, რომ პაატა ქარდავა იყო შინაგან განსაკუთრების სამინისტროს დაზვერვის დეპარტამენტის აფხაზეთის სამმართველოს თანამშრომელი და სხვათა შორის, როგორც ახასიათებდნენ, მაშინ ძალიან წარმატებული ადამიანი თავის სფეროში და ქვეყნის პატრიოტი და ქვეყნისთვის თავდადებული. ჩვენ გვქონდა კავშირი მის შვილებთან, მის ძმასთან, ბატონ კობა ქარდავასთან, სამწუხაროდ მათ უარი თქვეს კომისიაზე მოსვლაზე, თუმცა თუ კი ისინი მაინც გადაწყვეტენ, ძალიან კარგი იქნება საზოგადოებამ გაიგოს მათგან სიმართლე, იმიტომ რომ მე დღემდე შვილების ემოციები განსაკუთრებით მართლა დღემდე მახსოვს და დღემდე მახსოვს ის ტკივილი, რასაც ისინი განიცდიდნენ, როცა ეუბნებოდნენ როცა ეძებდნენ მამას და როცა ატყუებდნენ მათ ისე როგორც ცინდელიანების ოჯახს, რომ რაღაცა გატაცების მუხლით არის საქმე აღძრული და გზავკვალს უბნევდნენ თითქოს მოიტაცეს ზუგდიდის ცენტრიდან და აფხაზეთში შეიძლება ყოფილიყო გადაყვანილი. მადლობა ბატონო სოზარ, მაშინ იმას დავამატებ, რომ მაშინ არ იყო ადვილი რომ გეთქვა რომ რაღაც მოხდა. ბევრი უბედურება ხდებოდა და ოჯახის წევრები კიდევ უფრო დიდი უბედურების მსხვერპლი რომ არ გამხდარიყვნენ, დუმილს ამჯობინებდნენ ხოლმე და პაატა ქარდავას ქალიშვილის ქრისტინეს, მისი ძმის აქტიურობა, თვითონ ეს აქტიურობაც იმ დროს იყო საფრთხის შემცველი და მათ ეს გვერდზე გადადეს და მამის კვალს ეძებდნენ დაუღალავად და რომ არა ეს, რა თქმა უნდა, შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ერთიორად გართულდებოდა ქარდავას საქმის გამოძიება. ბატონო გია, ხო თუმცა მე არ მიკვირს, რომ მსხვერპლებს და დაზარალებულებს ზოგიერთს არ აქვს სურვილი კიდევ ერთხელ ამაზე საჯაროდ საუბრის, იმიტომ რომ ეს დღემდე და ჩვენ ნახეთ ბევრი აქ მოსულიც კი ადამიანი, ვინც ემოციას ვერ იკავებს, ტკივილს ვერ ერევა დღემდე, ამიტომ არ მიკვირს მათი, ვინც გადაწყვიტა, რომ ჩვენ მოგცეს საშუალება, რომ დასკვნაში მათი საქმეები შევიდეს, მაგრამ საჯაროდ საუბარი და ტკივილის ხმამაღლა გაზიარება არ უნდათ. სწორედ ეს მოხდება ჩვენს დასკვნაში, რომ დღემდე ცოცხალია ეს ტკივილი. ბატონო გია, აი ეს კითხვა მინდა დაგისვათ, სანამ დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ქალბატონი თამარი უკვე მოგძანდა. როგორც მატყობინებენ ის შეუძლოთ არის, სუსტად არის, ამიტომ არ მინდა რომ მითხანს ვალოდინო. დღეს რომ იხსენებთ ამ ამბავს, თქვენ ნათესავები არიყავით, ხომ სისხლით ნათესავები, თქვენ და ბატონი დავით ცინდელიანი. სვანეთში ყველას ნათესავები არის, მაგრამ ძირი ნათესაობა არა. ძირი ნათესაობა, რასაც ვეძახით, არ ქონიათ. შესაბამისად, მეტნაკლებად ნეიტრალურად შეიძლება შეხედოთ ამ საქმეს, ვიდრე დედამ ან სხვა ვინმე. დღეს რომ იხსენებთ ამ ამბავს, რა ემოციაა თქვენში? ეს არის ბრაზი, წყენა, შეახშფოთება თუ რას და არქმევთ იმ ემოციას, რაც დღეს გაქვთ? მე დღიდან დღემდე ის სურათი არ მომშლია საერთოდ. მე თისამი თვე მერე ვეძებე და მე წავედი სამსახურიდან. ამის გამო წახვედით სამსახურიდან. კი ბატონო. ბატონი ზაური, მისი მამა, დღეს ცოცხალია? ხელა ოჯახი ამათზე უკეთესად ჩვენთან არიან არ ცხოვრობდა. ინტელიგენტები რა ვიცი და ფაქტიურად მოშალეს ოჯახი რა. ბატონი ზაური გარდაცვლილია. კი ბატონო. რით გარდაიცვალა ბატონი ზაური? ამ ნერვიულობისგან რაღაცა გაუჩნდა. თვალწინ მამას მოტაცეს შვილი, რომელიც შემდეგ აღარასდროს აღარ გამოჩნდა ცოცხალი. რამდენი წლის იყო დავით ცინდელიანი ამ დროს? დავითი ალბათ 1.25-ის.
25 წლის ბიჭი. არ ვიცი ზუსტად არ მახსოვს მან. ახალგაზრდა. ივად მადლობა, უღრმესი ძალიან მადლობა. წარმატებული ახალგაზრდა იყო სხვათა შორის შევარდნაძის პერიოდში პარლამენტის სტუდენტური იმის თავმჯდომარე იყო. და ძალიან განათლებული და არ ვიცი. მეტი შვილი ყავდა ოჯახს. კი, ერთი ბიჭი. ძმა ყავდა დავითს კი ბატონო. მადლობა ბატონო გია მობრძანებისთვის, უღრმესი მადლობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და საქმისთვის. და თან ისიც უნდა ვთქვა, რომ თქვენმა მობრძანებამ და პირველ გამოსაკითხ პირად კომისიის წინაშე წარდგენამ ქალბატონ თამარს უფრო მეტი ძალა მისცა, რომ მოსულიყო და თქვენს მერე ჩვენს წინაშე ის გამოვა.